ვეღარ გავწელი თბილისში და წამოვედ. ჩემი მეგობრებიც ოჯახის წევრებიც მე უნდოდნენ რომ გადამფრენი ხარ, ამორიცხულია იქ ვერ გაძლებ. შენ არ იცი რა ხდება. აქ თუ არ გიყვარს, ანუ ეს თა, ეს თოვლი საცხოვრებლად აქ ვერ გაჩერდება. ძალიან რთულია. ვაპირებ უკვე რომ აქ ჩავეწდე რომ საერთოდ მინდა რომ აქ გადავიდე საცხოვრებლად. მე ვარ ნინა ჩხაიძე, ვარ 30 წლის. სწავლობდი, თბილისში ვარ, მუშაობდი, მაგრამ წავედი სამსახურიდან. აი, არ ვიცი როგორ, უბრალოდ აი აქ მომიდა, რომ ყოფილიყავი. პირველი წელია ჩემთვის, როცა გადავწყვიტა, რომ ზამთარშიც მეცადა ყოფნა და ნოემბერში ჩამოვედი. და ნოემბრიდან უკვე თითქმის აღარც წავსულ ვარ. უკვე მინდა, რომ აქ გადმოვიდე საცხოვრებლად და აქ გავაგრძელო. მოკლედ სასტუმროს ფორსეზონ. მაქვს ოჯახები სასტუმრო, ჩემთან ქოხში, ესე ქვია. სასტუმრო არის ვაბიჯოს ქუჩაზე, სილამაზის წყაროს ჩასასვლელთან. პოსტებს ანუ სოციალურ მეშვეობით ვაკეთებ ძირითადად ფილას. მან მიკავშირდებიან ხოლმე. წერენ რომ უნდათ გასართობად ჩამოსვლა ხო? ანუ ესე მარტივად არ ხდება და მინდა რომ უბრალოდ ჩვენც გაგვიგონ მართლა ძალიან მოქმედებს ჩვენზე ის ფაქტორი რომ არა ის მიჩი რაპირობებში ვართ აქ და რაპირობებით გვიწევს რომ გავუმასპინძლდეთ თუ მოდის თბილისიდან ან ამ ნებისმიერი ადგილიდან ზამთარში უწევთ ჩოხატაურამდე ჩამოსვლა საზოგადოებრივი ტრანსპორტით და შემდეგ იქედან როგორმე ჩხაკაურამდე უნდა ამოვიდნენ ანუ ბახმაროსთან არის გამოსაფერი რომ იქედან შეძლონ უკვე ბურანით ან თოვლით სარგებლობა და ველოდი რომ იქნებოდა ძალიან რთული მაგრამ ასეთ სიტუაციაც არ ველოდებოდი კლიმატური პირობების გამო ძალიან ბევრი სახლი დაიკეტა ზერეთადი მაცხოვრებელი ალბათ აი ზამთარში ვამბობ ალბათ მაქსიმუმ 6 ოჯახი როცა გათვლილი მიგვაქვს სახლი მაგალითად და ძილით დგები და კარებს აღებ და ნუ ფაქტიურად დაფარულია მთლიანად პირველი სართული. იქ შეშა, იქ საჭმლის მომარაგება, იქ თუ ტრანსპორტი ვერ მოდის სახლამდე, იწევს რომ მოიცადო. -18-20 რაცა არის წყლის პრობლემა, ანუ ხშირად არის ხოლმე. მაგრამ ძიწავს გამყოლება, მაინც სხვაც არ აქვს. ხოლოდ მეგობრების დახმარებით ვწდილობ თუნდაც პროდუქტის ამოტანას, ქვემოდან ამოგვაქვს ძირითადად პროდუქტი და თუ გადაადგილებაც მიჭირდება, მათ შეწყობა მიწევს ხოლმე. აუცილებელია ბურანი ფეხიცია, რომ ძალიან რთულია. ბურანი არ მყავს ჯერჯერობით. ინტერნეტი არის, ნუ ამ ეტაპზე ერთ-ერთი ქსელი მაინც მიჭირს. დენთან დაკავშირებით ის შეფა, მაგრამ ძალიან ისე იშვიათად და ვცდილობენ, რომ მანამდე მოგვეწოთ ხოლმე ელექტრონიკა. ბათობა ღუმერს ჩვეულებრივ. ეგ მომწონს უბრალოდ რომ არის განსხვავებული ცხოვრება აქ და არ არის სტანდარტული რაც ქალაქში არის და მაგიტომ გადავწყვიტე რომ აქ ჩამოვსულიყავი და აღარ მინდა ფინანსებს ამ ეტაპზე ერთი გოგო ვარ ვინც ესე მარტო არ ჩამოსული და მაგრამ დიდი მეტი მაქვს რომ უფრო მეტი და მეტი ადამიანი დაინტერესდება უკვე ბახმაროში მეც ექნება სირვილი უფრო მეტი მოსახლეც ვიქნებით უკვე ადგილობრივები ძალიან ბევრი ჩამოდის გერმანელები ჩეხები ბერძნები ანუ შესაბამისად ერთ-ერთი ისეთი კურორტია, რომელიც არის მოთხოვნადი. მე მინდა, რომ უფრო მეტი ხელშეწყობა გქონდეს. არა მარტო მუნიციპალიტეტიდან მაგალითად და სახელმწიფოდან, თვითონ ადამიანების გვერდით თქო მაგ მინდა რომ ვიბრძნოთ და დააფასონ ის შრომა, რაც აქ უწევთ ადამიანებს.